ზე შეხვედრას ასევე ესწრებოდა არასამთავრობო ორგანიზაციათა სექტორი, ასე ვთქვათ. ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძე. გიორგი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. გიორგი, პირველი შენი შთაბეჭდილებების შესახებ მინდა გვიამბო, ასე ვთქვათ, კონკრეტულად რა ძირითადი გზავნილები დააფიქსირე, ასე ვთქვათ, ოპოზიციის მხრიდან. მოგესალმებით სანდრო ელენე, მივესალმები მაესტროს მაყურებლებს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. საინტერესო შეხვედრა იყო. მე მინდა ზოგადად ტენდენციაზე, იმაზე, რომ პოლიტიკური პარტია გარკვეული ეკონომიკური ხედვით გამოდის და ამას აცნობს სფეროს ექსპერტებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს. ძალიან კარგია, კარგი იქნება თუ ყველა პარტია ზოგადად თავისი ეკონომიკურ ხედვებს გააცნობს სფეროს სპეციალისტებს და მათგანაც გაიგებს აზრს და არ მოისმენთ მხოლოდ კრიტიკას. ეს ერთი, რაც აუცილებლად დადებითი უნდა ითქვას. ყველა ის რეკომენდაცია, რაც ჩამოთვლილია ნაციონალური მოძრაობის ამ რეზოლუციაში, ემყარება ლიბერალური ეკონომიკის პრინციპებს, რომელიც ნიშნავს, რა თქმა უნდა, ნაკლებ რეგულაციებს, ნაკლებ გადასახადებს და როდესაც ბიზნესი თავად განსაზღვრავს თუ სად დახარჯოს ფული, ნაკლები გადასახადის პირობებში და ნაკლები რეგულაციების. არის თანხმები თან მიდგომას, ანუ სწორია ეს მიდგომა თუ არა? და რამდენად იმუშავებს დღეს? ლიბერალური ეკონომიკის ამ მიდგომას, რომ რაც შეიძლება ნაკლები უნდა იყოს რეგულაცია, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაცია ეთანხმება, თუმცა არის სხვადასხვა ხედვები, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განვითარდეს კონკრეტული რეკომენდაციები, როგორ უნდა გატარდეს ცხოვრებაში. ჩვენ ნახეთ ისე. გიორგი, კონკრეტულ რეკომენდაციებზე საუბრობთ და არის თუ არა კონკრეტული кейსი, რომელზეც იყო თქვა გუშინ საუბარი და რომელ кейსსაც თქვენ გამოყოფთით ამ შემთხვევაში? ასე ცალკე გამოყოფა გამიჭირდება. ძირითადად ეს ეხებოდა უფრო ნაკლებ რეგულაციებს და რეგულაციების გაუქმებას. ჩვენ ნახეთ დაწესებული რეგულაციები გარკვეული იგივე სავიზო რეჟიმთან დაკავშირებით, იგივე მიწების გასხვისებასთან დაკავშირებით, რომელიც მთავრობამ განახორციელა და შემდეგ უკვე შედეგად მივიღეთ შემცირებული, თქვა, ტურიზმის ნაკადი, შემცირებული ინვესტიციების ნაკადი და მთავრობამ იმის გამო, რომ ალბათ ნაკლები იყო კოორდინაცია სხვადასხვა უწყებებს შორის, მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს მსგავსი რეგულაცია ან საერთოდ გაეუქმებინა, ან შეემცირებინა. ერთ-ერთი თემა, რასაც ჩვენმა ორგანიზაციამ ხაზი გაუსვა და ჩვენი აზრით აუცილებელია, რომ მოხდეს მსგავს რეზოლუციებში, ეს არის განათლების თემატიკა, რადგანაც ნაკლებად იყო საუბარი განათლებაზე. აუცილებელია, რომ განათლება იყოს პრიორიტეტი, მათ შორის ეკონომიკური განათლება, ფინანსური განათლება. ამ მხრივ იყოს სამთავრობო ინიციატივებით. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ამჟამინდელმა ისაუბრა იმაზე, რომ სკოლებში მეწარმეობის სწავლაც უნდა დაიწყოს, რაც მე ვფიქრობ არამხოლოდ მომავალი თავის განათლებაზე, არამედ ზოგადად ქვეყნის ეკონომიკაზე დადებითად აისახება. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი რეკომენდაცია. გიორგი, აქვე გკითხავთ, მაშინ, ანუ თქვენ საუბრობდით სწორედ აი ამ, ესე ვთქვათ, სტატისტიკურ მონაცემებზე, რომლებიც ბევრი მიმართულებით არის შემცირებული და ასევე ბიუჯეტით, რომელიც პრობლემურად რჩება და უკვე მეორე წელია მის შესრულებას ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს. როგორ ფიქრობ, ვინ არის პასუხისმგებელი რეალურად ამ პრობლემებზე? უნდა დადგეს თუ არა პასუხისმგებლობის საკითხი და პარლამენტიც იზიარებს თუ არა, ესე ვთქვათ, აი ამ პასუხისმგებლობას? საქართველოში მოგეხსენებათ, ნახევრად საპარლამენტო რესპუბლიკა, შესაბამისად პარლამენტმა, რომელმაც აირჩია მთავრობა, გარკვეულ პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, ატარებს. თუმცა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქვეყნის ეკონომიკურ წარმატებაზე თუ წარუმატებლობაზე პასუხისმგებლობა ეკისება, რა თქმა უნდა, ქვეყნის მთავრობას. ეს პრივილეგია ბჭყალებს შეიძლება ითქვას მათ აქვთ. თუმცა რას უნდა აღინიშნოს, რომ სასურველი რომ დასრულდა ეს წელი, შეოფასოთ, მთავრობა გვიმტკიცებს, რომ ჩვენ გვიმტკიცებს, რომ არ მოხდება ბიუჯეტის გარღვევა, ანუ მით უმეტეს ხარჯვით ნაწილში და არ შემოსულობების ნაწილში. დაველოდოთ წლის ბოლოს და შემდეგ უკვე უკეთ გამოჩდება. მე მაგალითად დღეს გავეცანი მესამე კვარტლის მონაცემებს, სადაც ინვესტიციები ორჯერ არის გაზრდილი წინა წლის მესამე კვარტალთან და მოცემულ პერიოდთან დაკავშირებით. ინვესტიციების შემცირებაზე საუბრობდა დღეს. მე არ ვაპირებ პოლემიკას შევიდე პოლიტიკოსებთან, რა თქმა უნდა, მაგრამ ციფრები, რა თქმა უნდა, ყველაფერზე მეტყველებს. ინვესტიციები ამხრივ გაზრდილია, თუმცა სასურველია, რომ ეს ინვესტიციები აისახოს იგივე ლარის კურსზე. მაგალითად მოგების გადასახადის შესრულება, შესრულებით ძალიან ბევრი მიმართულებით, ნუ ალბათ თქვენც იცნობთ, ესე ვთქვათ, ამ მაჩვენებლებს, რაც ხაზინაზე იდება და ხედავთ, რომ იქაც გარკვეული პრობლემები ნამდვილად არსებობს. როგორ ფიქრობთ, რა არის გამოსავალი შექმნილი სიტუაციიდან და საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ ის, რაზეც ვსაუბრობთ, რა არის კონკრეტული ნაბიჯები, რაც შეუძლია მთავრობას გადადგას იმისთვის, რომ ეს პრობლემები მოიხსნას?
ჩვენი ყველა მთავრობა, როგორც წესი, ხშირად ეკონომიკაზე წინ პოლიტიკურ მიზნებს აყენებს, ეს ეხება როგორც ამჟამინდელ მთავრობას, ასევე წინა ხელისუფლებას, ალბათ მომავალ ხელისუფლებასაც მოუწევს ანგარიშის გაწევა გარკვეული პოლიტიკური კონიუნქტურისთვის და ეკონომიკაში ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც პირდაპირ შედეგს ეკონომიკაზე არ მოიტანს, არამედ უფრო პოლიტიკურ დივიდენდებს მოუტანს მართველ ძალას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია მთავრობის სხვადასხვა შტოებს შორის მაქსიმალური კოორდინაცია, მენეჯმენტის გაუმჯობესება. ამაზე ყველანი ვთანხმდებით, გიორგი, და ჩემი შემაჯამებელი შეკითხვით მინდა გადმოვიდე, მე მგონი ჩვენი საუბარი უკვე დასასრულისკენაც უნდა წავუყვანოთ. გიორგი, თქვენი გულწრფელი სენტიმენტები მაინტერესებს. მე პირადად შეიძლება ითქვას, რომ მომაკლდა უფრო მეტი კონკრეტიკა გუშინდელი ნაციონალური მოძრაობის შეხვედრიდან. შეიძლება და უფრო მეტ кейსებზე გაკეთებულიყო აქცენტი. გასაგებია, რომ ლიბერალიზაციისკენ უნდა იყოს ნაბიჯები გადადგმული, თუმცა აქაც შეიძლება გამოჩნდეს მხარეები, რომლებიც ძალიან ბევრს იდავებენ. მე წუხარ, რომ არ იმყოფება დღეს იგივე ქართული ოსნების წარმომადგენელი, რომელიც გაუწევდა ბატონ ზურაბს ოპონირებას. მე პირადად ესეთ შტაბეჭდილება დამჭა. კი ბატონო, ეს ხადია, თუმცა მე ასეთი შტაბეჭდილება დამჭა, რომ აკლდა გარკვეული კონკრეტიკა. თქვენი პირადი სენტიმენტები როგორია? შეიძლება კონკრეტიკას აკლდა, იყო ჩამოწმული ცალკეული რეგულაციები, რომლებიც უნდა გაუქმდეს, იყო მათ შორის საშემოსავლო გადასახადის შემცირებასთან დაკავშირებით ინიციატივა გრძელვადიან პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, იყო საუბარი დამატებითი ღირებულების გადასახადის შემცირებაზე, საუბრის დაწყებასთან და მსჯელობის დაწყებასთან დაკავშირებით, იყო გარკვეული ეკონომიკური ამნისტიასთან დაკავშირებით, იყო კონკრეტიკა, თუმცა ბევრი პუნქტი შეიძლება ითქვას მართლა ზოგადია. პრინციპში ხშირად მოგვისმენია ნაციონალური მოძრაობა საკმაოდ თანმიმდევრულად ცდილობს, რომ მთავრობას მიაწოდოს, ასე ვთქვათ, ეს გზავნილები, ანუ ბევრჯერ ყოფილა, უბრალოდ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის შესაძლებელი, რომ მთავრობამ გაიზიაროს თუნდაც რაიმე ჩამოთვლილი პუნქტთაგან, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში დიდი ინტერესი მთავრობას ნამდვილად არ გამომუჟღავნებია ამ პუნქტებთან დაკავშირებით. მე გუშინ მოვისმინე გარკვეული შეფასებები, მე მგონი ყოველგვარი განხილვის გარეშე გააკეთეს ეს შეფასებები პოლიტიკოსებმა მართველი ძალიდან, რომლებიც ცალსახად ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის გარჩევებს ვერ მიიღებენ, რადგანაც ეს ხო წარუმატებელი გუნდი, ასევე ეკონომიკურადაც. მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, თუ საქართველოს პარლამენტში, რომელიც ძირითადად განსაზღვრავს ამ რეგულაციებს, გაიზიარებენ გარკვეულ რჩევებს, ერთობლივად იმუშავებენ, თუმცა ერთი კითხვაც ჩნდება, რამდენად მოახერხებდა და რამდენად გაატარებდა მსგავს რეფორმებს ნაციონალური მოძრაობა დღეს რომ ხელისუფლებაში. ივანო გიორგი, საკითხავი ნამდვილად ეს არის. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გიორგი კეპულაძე გასაუბრობდა ბიზნეს კონტაქტის კითხვებს. ჩვენ ის გადაგვრჩენია, რომ მაყურებელს ხვალამდე დავამშვიდობოთ.